საღამომშვიდობ შეტელე კომპანია ბორჯომის პირდაპირ ეთერში ადღის ქრონიკა ახალ ამბებს მე მაია მამასტარაშვილი წარმოგიდგენთ დღევანდელ გამოშვებაში ნახავთ სამცხე ჯავახეთის გუბერნატორის და მთავრობის ორწლიანი მუშაობის ანგარიში ბორჯომის მუნიციპალიტეტში საჯარო მოხელეებისთვის ტესტირება ორი დღის განმავლობაში ჩატარდება თავრობის და სამცხე ჯავახეთის გუბერნატორის მუშაობის ანგარიში დღეს ახალციხეში მოისმინეს. ხელისუფლების წარმომადგენლებმა ორწლიანი საქმიანობის შედეგები საზოგადოების, მედიის, არასამთავრობო სექტორის და თვითმმართველობის წარმომადგენლებს გააცნეს. Regionში ინფრასტრუქტურის, ეკონომიკის, განათლების, სოფლის მეურნეობის, ტურიზმის სფეროში განხორციელებული პროექტები დღეს ახალციხეში ხარის გუბერნატორმა და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებმა საზოგადოებას გააცნეს. აკაკი მაჭუტაძე მისი ერთწლიანი მუშაობის მთავარ მიღწევად რეგიონში ინფრასტრუქტურულ პროექტებს მიიჩნევს. მთელი ჩემი ენერგია, თემი კოლექტივის ენერგია და შესაბამის სამსახურის ენერგია გადართული იყო ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ხარისხზე და თითოეული პროექტი აქვს მუნიციპალიტეტს ჩაბარებული შესაბამისად ექსპერტების დასკვნებით, სადაც არის მითითებული შესრულებული სამუშაოს რაოდენობა და ხარისხი. რეგიონში მთავრობის მუშაობის ორწლიანი ანგარიშის გაცნობას ოთხი მინისტრის მოადგილე ესწრებოდა, მათ გაწეულ მუშაობასთან ერთად სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს. 2015-ში არ მინდა თქვა, მაგრამ რეალურად ვიწყებთ შენობის რეაბილიტაციას, ჯერ არ დავასახელებ იმ შენობის რეაბილიტაციის ადგილს, სადაც მოხდება დაახლოებით 83-მდე, სავარაუდოდ 83-მდე ძველი ოჯახის შესახება. ანუ ეს ობიექტები არის ნგრევადი ობიექტი, ამიტომ პირველში გათვალისწინებული იქნება იმ ობიექტებიდან ამ ძველის გამოყვანა. ლეკანში ცხოვრობენ. სამომავლოდ ჩვენ ფიქრობთ აქ რა თქმა უნდა ისევ და ისევ ტრადიციული დარგების მეცხოველეობის, მეკარტოფილეობის, თაფლის, თევზის აქ გამახვილ და ყურადღება, რომ შესაძლებელია მოვიყვანოთ მაღალი ხარისხის საექსპორტო პროდუქციაც და ჩვენი სამინისტრო მზად არის, აქვს თავისი ხედვა ამ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ დავყავით რეგიონში განათლების სისტემის მდგომარეობა რამოდენიმე მიმართულებით, ეს გახლავთ ხარისხი, როგორც უკვე ამ ეტაპზე სკოლამდელი განათლების, ასევე სასკოლო, პროფესიული და უმაღლესი განათლების მიმართულებით, განათლების ხელმისაწვდომობა ასევე და ეთნიკური უმცირესობებისათვის სახელმწიფო ენის სწავლება და განათლების ხარისხის საკითხები. თავრობის ორწლიანი მუშაობის შეფასებისას ხაზი გაესვა კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში განხორციელებულ და განსახორციელებელ პროექტებს. გასაკვირველი აქცენტი გაკეთდება პირველ რიგში ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომ ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს გზების რეაბილიტაციის საკითხი ბორჯომის რაიონში, ამიტომ პირველ რიგში დღე-დღეზე ველოდებით ჩვენ ზუსტად იმ თანხის ოდენობაზე დაფინანსებულ პროექტებს, რომელიც ინფრასტრუქტურა დაგვიფინანსებს და დარჩენილ პროექტებს უკვე ჩვენ ადგილობრივი ბიუჯეტით დავაფინანსებთ. თავრობის ორწლიანი ანგარიში დღეს რეგიონში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა შეაფასეს. ეს არის პირველი შემთხვევა, როცა ესე საზოგადოდ ვისმენთ და სხვადასხვა ფენის წარმომადგენელია და ისმენს ანგარიშს, რაც არის საკმაოდ მისასალმებელი. მნიშვნელოვანია ის, რომ განხილული იყო სხვადასხვა პრიორიტეტები, მათ შორის ინფრასტრუქტურული პროექტები. კარგი შემთხვევა იყო და როგორც არასამთავრობო შევაფასებ იმ ფაქტს, რომ დაფიქსირდა თუნდაც ინფრასტრუქტურული რეაბილიტაციის მკაცრი მონიტორინგი და ასევე ის სანქციები დასახელდა, რაც აღინიშნა ამ საკითხთან მიმართებაში. 13 და 14 დეკემბერს ბორჯომის მუნიციპალიტეტში საჯარო მოხელეების შესარჩევად მეორე ტური გაიმართება. ტესტირება საკონკურსო საატესტაციო კომისიის მიერ შერჩეული 209 აპლიკანტი გაივლის. ტესტირება შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი ჩაატარებს. ბორჯომის მუნიციპალიტეტში საჯარო მოხელეები ტესტირებისათვის ემზადებიან. თითოეულ მათგანს SMS შეტყობინება მიუვიდა, თუ რომელ დღეს სად უნდა მივიდეს გამოცდის ჩასაბარებლად. ტესტირების გავლა მოუწევთ სამსახურების თანამშრომლებს და განყოფილებების უფროსებს. მე პირადად ვარ მესამე სკოლაში, კვირას 14-ში 17 საათზე. მომზადებულები ვართ ყველა, ცოტას ყველა ნერვიულობს რა თქმა უნდა, მაგრამ მოლოდინი დადებითი.
Metsadine optimitor, Chenisetti, Dargis Mushak, Ebiotro, Shelzlebeli, Arbitro, that canon ebi normatively act Ebiro, Ebulicartia, Machem Samsahushi, Shevitan, or Ragansias. That is an erulo. Cadalla Hotel, but him don't მასვისაც SMS შეტყობინება არ მიუვიდა საკუთარი თავის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებ გვერდზე გადაამოწმა. ნებისმიერ მსურვალ საშუალება ჰქონდა განაცხადი ხუთ ვაკანსიაზე შეეტანა. აღმოჩნდა რომ ვარ დავარებული ხვალ დილისხრის ნახევარზე მესამე საჯარო სკოლაში. შევიტანე ვაკანსია აბსოლუტურად რისი უფლებაც ჰქონდა ყველა შტატზე. ნახოთ სხვა სამსახურებზე. გამოცდების მეორე ტურს 13 და 14 დეკემბერს ბორჯომის საჯარო სკოლებში შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი ჩაატარებს და პროცესის მიმდინარეობას მათი და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები დააგვირდებიან. ტესტი 60 დავალებისგან შედგება. კონკურსანტ საშუალება ექნება კითხვის გამოტოვების შემთხვევაში მას ისევ დაუბრუნდეს. Maximum ქულებს არის 60, როგორც მოგახსენდა, თუ მუნიციპალიტეტი განსაზღვრა სიტყვაზე 50%, ეგ ნიშნავს, რომ 30 ქულაზე მეტი იქნება გავსვლელი ქულა ამა თუ იმ ვაკანსიისთვის. მიმეორებ ამას უშუალოდ მუნიციპალიტეტი განსაზღვრავს. ტესტირების პასუხი იქნება დასრულებისთანავე ეკრანზე გამოვა. შეგახსენებთ, რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტში 96 ვაკანსიაზე 467 განაცხადი საჯარო ბიუროს ვებგვერდზე აიტვირთა. მათგან 209 აპლიკანტი საკონკურსო საატესტაციო კომისიამ შეარჩია. მეორე ტურის წარმატებით გავლის შემთხვევაში კონკურსანტებს მესამე ეტაპზე უკვე გასაუბრება ელით. ყვიბიში მცხოვრები მურმანიშვილების ოჯახი დღეს ღია ცის ქვეშ დარჩა. კერძო იპოთეკარმა მათ სახლი დააცლევინა. ოჯახმა 3 წლის წინ სახლის სანაცვლოდ კერძო იპოთეკარისგან თანხა აიღო, რომლის სრულად დაფარვა ვერ შეძლო. თემის დეტალები ნახეთ ნინო ვართაპეტიანის სიუჟეტში. ყვიბიში მცხოვრებ მურმანიშვილების ოჯახს სახლიდან დღეს პირველადი მოხმარების ნივთების გამოტანა მოუწია. პროცესში ჩართული იყვნენ სამართალდამცავები. სახლი მათ კერძო იპოთეკარმა დააცლევინა, ვისგანაც ოჯახმა 3 წლის წინ თანხა აიღო და მისი სრულად დაფარვა ვერ შეძლო. 8000 ფრთხოვენ ახლა კიდევ რა. რამდენი გადაიხადეთ? 6800 დოლარი შევიტანე. მე ვთხოვდი რომ 300 დოლარობით გადავიხდი 500 დოლარობით, მაგრამ ესე აი ყოველ თვე მეუბნებოდი ანუ 200 როგორც იქნებოდა. აი ქირავს ვთხოვი ხარ რომ გავრჩე ბავშვები სხვაგან არიზინებენ ხა ბახში არიან რა. 3 წლის გოგო მყავს და 4 წლის ნახევრის ბიჭი. ეხლა ხო ვარ გაჭირებული და მაშინაც არ ვიყავ ნახლებს დღეში. თულაც ვიყავ, ამაც ვიყავ. წავიდა მე ბავშვი მოდი რა გაიკეთები აღარ ეცოდა. დედა ვარ მომკვდარიყო. წავიდა გამოიტანა 3000 დოლარი. ესე დამჭირდა ექიმებს რა გავაკეთო, სამსახური არ მაქვს. არც რძალს აქვს სამსახური, არც შვილს არ აქვს სამსახური. ძალიან გეხვეწებით. თუ რამე საშუალება მიშველეს რა მე დამეხმარეს. კერძო იპოთეკარი თბილისში მცხოვრები მზია ჩხოტუა. მურმანიშვილების სახლი მან აუქციონის წესით იყიდა და სახლის მეპატრონეც თავად გახდა. ჩვენ გვინდოდა რომ მასწავლებელი და თავისი დინა. ჩვენ მაგისგან არზეგნებს ვითხოვთ, 100% ვითხოვთ, გააკეთოთ ერთი წლის განმავლობაში თავის საქმეან იშოვნოთ ან ბანკის სახით რაღაცა გააკეთოთ და პირადად დაეწროთ თავისი დინა, რა პრობლემაა. საკრებულოს დეპუტატი ყვიბისის ტერიტორიულ ორგანოში ლევან ბლიაძე ოჯახს დახმარებას და კერძო იპოთეკართან შუამდგომლობას პირდება. ვაპირებ ჩასვლას ქალბატონს დაველაპარაკოთ, ხოლო რომ პირადად ნოტარიულად გამიკეთოს ქირავნობა, რომ იქნება ეს ოჯახი, მე ვეხვეწები ამ ქალბატონს, რომ უბრალოდ ეს ზამთარი მაინც რომ გაატარონ. ბორჯომის მუნიციპალიტეტი ამას ვერ დააკმაყოფილი, ზუსტად რომ პირად საქმეებზე არ არის კანონში არდევს. პირადად მე ჩაუდგები შუამდგომლოთ, რომ თანხა იქნება მიწოდებული აუცილებლად ნოტარიულად ყოველთვე დასაც მომთხოვს. მურმანიშვილების ხუთსულიანი ოჯახი, რომელსაც ორი მცირეწლოვანი შვილი ჰყავს, დროებით ღია ცის ქვეშ დარჩა. ავაჯი და სხვა ნივთები ისევ ამ სახლში დარჩა. 500 კვადრატულ მეტრ ფართობს ისინი თანხის სრულად დაფარვის შემთხვევაში დაიბრუნებენ. ახლა კითხვის ქრონიკაში რეკლამის დროა, ეთერში რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. საბიტუმო მაღაზია მესხეთის ქუჩაზე, ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე. გთავაზობთ პირველადი მოხმარების კვების პროდუქტებს. ყველაზე საუკეთესო ფასად ბორჯომში. ქალაქიდან გაუსვლელად თქვენ შეძლებთ შეიძინოთ. დიდი მოცულობის სიმინდის სეტი 4 ლარი და 80 თეთრი. მაკარონი 3 ლარი და 80 თეთრი. უმაღლესი ხარისხის ფქვილი 50 ლარად. ტომატი 2 ლარი და 20 თეთრი.
ლობიო 3 ლარიდან. ბრინჯი ლარი და 40 ლიტრი. ასევე ჰიგიენური მოხმარების ნივთები ყველაზე იაფად ბორჯომში. პირველი ხარისხის კვერცხი 24 თეთრი. და ზოგეთ დრო და თანხები. ეს სტუმრეთ სავითუმო მაღაზიას. თქვენთვის საჭირო საქონელს ვერ იპოვით, უფრო დაბალ ფასად. ყოველწლიურად საქართველოში ასობით ქალი ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ხდება. მუდადგები მარტო ამ პრობლემის წინაშე. ოჯახში ძალადობა ერთ წლამდე თავისუფლების აღკვეთით ისჯება. სპეციალურად მომზადებული უბნის ინსპექტორები კონფლიქტური ოჯახების პერიოდულ კონტროლს, ანალიზს და შესაბამის რეაგირებას მოახდენენ. ოჯახური ძალადობისას გარეკე 112-ზე. ძალადობა დასჯადია. შინაგან საქმეთა სამინისტრო. რეკლამის შემდეგ ვაგრძელებთ გამოშვებას. შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამის ფარგლებში 660 მილიონი ლარის 25000-ზე მეტი სესხი გაიცადა, 10000-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნა. აგროკრედიტს სოფლის მეურნეობის განვითარების ერთ-ერთ მთავარ მიმართულებად მიიჩნევენ მთავრობაში, თუმცა ექსპერტთა ნაწილი თვლის, რომ ეს საკმარისი არ არის. ძალიან გვაკვირდება ვართ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ანალოგი არ არსებობს ბაზარზე, მსგავსი იაპი პროდუქტი ვერც ერთი საერთაშორისო ორგანიზაციაც ვერ გამოყოფს. ივანე იოსელიანს უკვე 5 წელია სოკოს საწარმო აქვს. 2013 წელს წარმოების გაფართოება გადაწყვიტა და აგროკრედიტი აიღო. ამ დროისთვის კი მისი კომპანია ადგილობრივ ბაზარს სრულად ფარავს. ასევე ახორციელებს ექსპორტს სომხეთში, დუბაისა და კატარში. ის უახლოეს მომავალში ევროკავშირის ბაზარზე გასვლას გეგმავს. ამ კუთხით ჩვენ ფაქტიურად ჩავანაცვლეთ იმპორტი პროდუქციის ჩვენს ქვეყანაში ადგილობრივი პროდუქციის ჩავანაცვლეთ და 2014 წლის იანვრიდან ექსპორტის დავიწყეთ. შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამა ერთ-ერთია იმ პროექტებიდან, რომელსაც სახელმწიფო სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის ახორციელებს. მისი მიზანი ბაზარზე მეტი ქართული პროდუქციის შეტანა. ოფიციალური მონაცემებით ამ ეტაპზე 9 მილიარდ ლარზე მეტი შეღავათიანი აგროკრედიტი გაიცა. რომ ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ თითოეული საგრანტო პროგრამის ფარგლებში დაფინანსებულ საწარმოს, რომ იყოს გათვალისწინებული ყველა ის სტანდარტი, რომელიც ევროკავშირის მოთხოვნებით არის გათვალისწინებული და არა მხოლოდ აქ საუბარია როგორც ISO-ზე, ისე Global Gap-ზე, HACCP-ზე და სხვა მიმართულებებზე, რომელიც საწარმოებმა უნდა აუცილებლად გაითვალისწინოს. ეს არის კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ჩვენ გვაძლევთ ადგილობრივი პროდუქციის წარმოების განვითარების დიდ შესაძლებლობებს და იძლევა იმის საშუალებას, რომ ევროკავშირის ბაზარზე დამკვიდრდეს და კონკურენტუნარიანი გახდეს ქართული პროდუქცია. აგროკრედიტ სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებაში მნიშვნელოვან ხელშემწყობ ფაქტორად არმიიჩნევს ექსპერტების ნაწილი. პაატა ყოღუაშვილი ამბობს, რომ აღნიშნული პროექტი სოფლის ეკონომიკური განვითარებისთვის საკმარისი არ არის. ეს არ არის ის გზა, რომელიც გადაარჩენს სოფელს და ააღორძინებს სოფლის მეურნეობას. ანუ შექმნის იმ პირობებს, რომ გლეხს იქ შეექმნას პირობები სოციალურ ეკონომიკური განვითარებისათვის და თავად სოფლის განვითარებისთვისაც. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. ასეთი რამე ქვეყანაში არ კეთდება. გლეხს სჭირდება სოფლად ისეთი წარმოებითი ურთიერთობა, როდესაც იგი კოოპერირების სხვადასხვა ფორმით ურთიერთ ინტეგრაციას გააკეთებს გადამუშავებელ საწარმოებთან. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ შეიქმნას წარმოების გადამუშავების და რეალიზაციის თავის შეფუთვით, შენახვით და შემდეგ ერთიანი ციკლი. ევროკავშირის წარმომადგენლობაში კი სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს მუშაობას დადებითად აფასებენ. ხუან ეშანოვეს თქმით, აგროკრედიტი სოფლის მოსახლეობის დასაქმებისთვის მნიშვნელოვანია. როგორც ვიცით, საქართველოში დასაქმება ერთ-ერთი პრობლემაა, განსაკუთრებით კი სოფლებში. ის ფაქტი, რომ ამ ორი წლის განმავლობაში სამინისტრომ და სააგენტომ ამდენი საწარმო და 10000-ზე მეტი სამუშაო ადგილი შექმნეს, ნამდვილად მისასალმებელია. ევროკავშირი გეხმარებათ და კიდევ გააგრძელებს ამ დარგში თქვენ მხარდაჭერას. ძალიან მოხარულები ვართ, რომ საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტი აგროკულტურაა. ეს არ არის მხოლოდ სიტყვები, ეს არის რეალობა, რასაც ჩვენ ხედავთ. შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტი 2013 წლის მარტში დაიწყო. პროექტის მიმდინარეობის პარალელურად ახალი კომპონენტების დამატება და უკვე არსებული სრულყოფა მუდმივად ხორციელდება. ჯანმრთელობის დღე ასე ერქვა სპორტულ ღონისძიებას, რომელიც მესამე საჯარო სკოლაში გაიმართა. მონაწილეობა პირველი საბავშვო ბაღის უფროსი ჯგუფების 54-მა აღსაზრდელმა მიიღო. ბორჯომ
ბორჯომის ნომერ მესამე საჯარო სკოლაში დღეს სპორტული აქტივობა სახელწოდებით ჯანმრთელობის დღე მოეწყო. სპორტული აქტივობის ორგანიზატორები ნომერ მესამე საჯარო სკოლის დირექცია და სპორტის პედაგოგები არიან. სპორტულ ღონისძიებაში მონაწილეობა ნომერ პირველი საბავშვო ბაღის აღსაზრდელებმა მიიღეს. ბავშვების სკოლას ძალიან ისეთი შიშის თვალით უყურებენ ხოლმე, ისეთი უცხო გარემოა. ყოველთვის 15 სექტემბერი ასოცირდება ხოლმე, კი სადღესასწაულო და საზეიმო განწყობა აქვთ, მაგრამ ტირილთან, დედასთან განშორების რაღაც შიშთან და ამიტომ ჩვენ ვიფიქრეთ და ჩავთვალეთ ძალიან მნიშვნელოვნად, რომ ეს ბავშვები აი ამ კუთხით შეგვეჩვია სკოლისთვის და სკოლა არ ყოფილიყო რაღაცა უცხო და საშინელი გარემო, არამედ ისეთივე თბილი და კარგი, როგორიც ბაღია მათთვის. სკოლისა და ბაღის ერთობლივი მუშაობა ხელს უწყობს ბავშვებში როგორც სოციალურ, ისე ემოციურ, ისე ფიზიკურ განვითარებას. აქედანვე ისინი იმკვიდრებენ ცხოვრების ჯანსაღ წეს, ეჩვევიან. დღეს უმრათ მოვიყვანეთ მათთან 5-წლიანი ჯგუფის 44 ახსაზდელი და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია სკოლისა და ბაღის ერთობლივი მუშაობისათვის, ბაღის მუშაობაში მშობლების ჩართულობისათვის. დღევანდელი ცხოვრება მოიტანა მოსავლე ახალგაზრდობის, ბავშვების მოძრაობა განსაკუთრებით კომპიუტერულმა სისტემამ. ხშირად უწევთ ბავშვებს კომპიუტერთან ჯდომა. ამის გამო ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ბავშვებს ჩაუტაროთ როგორც ჯანმრთელობის დღე, აი ასეთი სახით. მოვაწყეთ შეძლების დაგვარად, როგორც შეგვეძლო. გაუხალისოთ ბავშვებს ერთი დღე მაინც ლამაზი დღე ვაჩუქოთ. სპორტული აქტივობის მიზანი ბავშვებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციაა. დიდი მადლობა, დღევანდელი დღე ძალიან კარგი იყო. მე მომეწონა პირველი, მივედი ფინიშთან. დღეს მოვედი და გავარჯიშეთ მასწავლებლებთან. შეიძლება ხშირად მოვედი. მე მომეწონა ძალიან. რომელი თამაში მომეწონა ყველაზე მეტად? ამელი და რო დავრბოდით. როგორც ნომერ მესამე საჯარო სკოლაში განაცხადეს, სპორტული და კულტურული ღონისძიებები მომავალშიც იგეგმება. ახლა კი ნახოთ, როგორი ამინდი იქნება ბორჯომში ხვალ და მომდევნო დღეებში. ხვალ 13 დეკემბერს ბორჯომში მოსალოდნელია მცირე ნალექი. ჰაერის მინიმალური ტემპერატურა 5, მაქსიმალური კი 8 გრადუსი დაფიქსირდება. დილდან მცირე წვიმა იქნება, ტემპერატურა 6 გრადუსი. 8 გრადუსამდე მოიმატებს თითქოს 13 საათზე. ასევე 8 გრადუსი იქნება 16 საათზე. 6 გრადუსი თითქოს დაფიქსირდება 19 საათზე. 6 გრადუსი იქნება 22 საათზეც. უნალექო ამინდები ამოსალოდნელი მომდევნო დღეებში. ნაწილობრივ მზიანი და ღრუბლიანი ამინდი იქნება 14 დეკემბერს. ტემპერატურა 8 გრადუსი. 9 გრადუსამდე მოიმატებს თითქოს 15 დეკემბერს. 8 გრადუსი იქნება 16 დეკემბერს. 17 დეკემბერს 9 გრადუსი. ასევე 9 გრადუსი დაფიქსირდება 18 დეკემბერს. ასეთი იყო დღევანდელი ახალი ამბები. მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით გმადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.